ნეიტრალიტეტი რა თქმა უნდა ღამე როცა გძინავს და დილიდან უნდა დაიწყოთ რუსეთთან ჩვენს მასთან ერთხულ მეგობართან და ჩვენ ნაცესავთან ყველაზე დიდ მართლმადიდებელ ქვეყანასთან ზმობის მეგობრობის კეთილ მეზობლობის განახლების და გაძლიერების ყველა პროცესები კთვათ რასი უნდა გაეც სამასაბოი პაგიბაეთ იანას მადბახტიროვალ იანა ტვის ნახეროვალ Ты счастье гордос моя, российский перевал. Ну вот, эклеры пезы магреби, хард винне. Уса атас вас пиротес моцера хели, кадо гварчина, эри. Винни хави, тукой там тавребули, картвели и сакме. Орад гайпас, туркебма да спарсебма, сакартуру, ищи тес колопе. Да, ия чау-чауазе, асис листаус. Эклес трактати дан вацерс, ищу. შეცხვილა გასო ბოდიშ გიხდით ხო? ას აბარაკო თქვენ. 100 წლის საერუსის ჯარის შემოსვიდან. და აი პირდაპირ რუსიანაში დობრის ასეთ ველი დრუი დხური ბრად. პერიოდ ზაპადო მესეს რუსიე მაგ ჩერეს სუხუმი მაგრამ იიპტაროვა. დავა. გასაგებია. დიდი მადლობა.